Studio Gear Production. დიდი დრო გავიდა და ფიქრობ უკვე დავნებდი. ხო რაღაც დამემართა არ ვარ გაუჩერდი. თითქოს რაღაცა ძალა მითი ძლიერ მაკავებს დაუცებს თემურიც გაქრა არაფერი მახარებს. მაგრამ არ შეიძლება შეჩერება არ მინდა ეს მხოლოდ დროებითი არა მთელი წელი გავიდა. იმ ახალი ცხოვრებიდან ოპტიმისტური დრამიდან სანამ ჯერ კიდევ არსებობ როგორ თქვა უნდა წავიდა. არ ვიცი მარტო მომავალში თუ რა იქნება. შენც იცი ყველაზე მეტად ახლა რა სჭირდება. სჭირდება ისევ ის რაც იყო უკვე მანამდე. დღეს თუ არა ხვალ მაინც ვიბრძოლი ბოლო წამამდე. მუღიმი ცხოვრებას მაგრამ ის ჯერ არ პასუხობს. სად გაქრა ოპტიმიზმი არ ამტარდებს რა მოხო. მზე ამოვიდა მაგრამ არ ამხვები ცდუნებას. ღრუბელი დაფარავს დღეს ასე უნდა ბუნებას. არ ველოდები მე მოცხარებას დღეს აქ არავინ არაფერს გაჯუგებს. უბრალოდ სანამ რიტმმა გაგუდეს მუზა წავიდა და უნდა დაბრუნდეს. არ ველოდები მე მოცხარებას დღეს აქ არავინ არაფერს გაჯუგებს. უბრალოდ სანამ რიტმმა გაგუდეს მუზა წავიდა და უნდა დაბრუნდეს. ყველაფერს დავასრულებ მაწუხებდა ფიქრები მაგრამ გრძნობდი იმას რომ ჯერ ამ საქმეს ვჭირდები. ამ ადგილს ყოველთვის ვადარებდი უდაბნოს ოაზისს ვეძებდი პოვი და კარგი ამას მე ვერ უარყოფ. უბრალოდ როგორ უნდა ჩაგახედო ფურცლებში მაინც ვერაფერს ნახავ მე კი ვიპოვე ნუგეში. სულ რომ გაქრეს რიტმები და ირგვლივ ყველა დაყრობდეს სხვა გზა მაინც არ დარჩება მუზა უნდა დაბრუნდეს. დავიწყო თავიდან რაღა დავიწყო ვაგრძელებ შედეგი გაინტერესებს მოდი და მერე გაჩვენებ. მაინც უნდა დაბრუნდე არ ვიცი რატომ წელავ დროს კალამე თუ რამე წერს იქნებ სხვა რამეს გულისხმობს. თუ დაინახე ამ ფურცლების სხვა მხარე რაღა უნდა გითხრა ეს უბრალოდ გამახარებს. ჯერ კი არაფერი მაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს მხოლოდ ერთი რამ ვიცი მუზა უნდა დაბრუნდეს. არ ველოდები მე მოცხარებას დღეს აქ არავინ არაფერს გაჯუგებს. უბრალოდ სანამ რიტმმა გაგუდეს მუზა წავიდა და უნდა დაბრუნდეს. არ ველოდები მე მოცხარებას დღეს აქ არავინ არაფერს გაჯუგებს. უბრალოდ სანამ რიტმმა გაგუდეს მუზა წავიდა და უნდა დაბრუნდეს. არ ველოდები მე მოცხარებას დღეს აქ არავინ არაფერს გაჯუგებს. უბრალოდ სანამ რიტმმა გაგუდეს მუზა წავიდა და უნდა დაბრუნდეს. მუზა დაბრუნდეს. არ ველოდები მე მოცხარებას დღეს აქ არავინ არაფერს გაჯუგებს. უბრალოდ სანამ რიტმმა გაგუდეს მუზა წავიდა და უნდა დაბრუნდეს. არ ველოდები მე მოცხარებას დღეს აქ არავინ არაფერს გაჯუგებს. უბრალოდ სანამ რიტმმა გაგუდეს მუზა წავიდა და უნდა დაბრუნდეს.